ტელერადიო კომპანია Georgian Times-ი წარმოგიდგენთ საქართველოს ისტორიის გაკვეთილები. გიორგი მე-11 მე-17-18 საუკუნეებში ბედის უკუღმართობით ქართველი მეფეები ხშირად იძულებულნი იყვნენ თავიანთი მეფობის უმეტესი ნაწილი საქართველოს გარეთ უცხო ქვეყნის სამსახურში გაეტარებინათ, რათა სამშობლოსთვის მშვიდობა და განვითარება მოეტანათ. ამ რთულ პერიოდში მრავალმა ქართველმა სახელოვანი ღვაწლი გასწია და მრავალიც უცხო მიწაზე დაეცა. მათ შორის იყო ქართლის მეფე გიორგი მე-11, რომლის სიცოცხლემ ბრძოლებით ახსავს ეგზა განვლო და საბოლოოდ შორეულ ავღანეთამდე მიიყვანა. მისი ისტორია კი ასე იწყება. 1676 წელს 25 წლის გიორგი ქართლის მეფე ხდება. გამეფებისთანავე ის მტკიცედ ისახავს ორ მთავარ მიზანს: მეფის ხელისუფლების გამტკიცებას და ქვეყნის დამოუკიდებლობის მოპოვებას. მისი პოლიტიკა აშკარად ეწინააღმდეგებოდა ირანის შაჰის ინტერესებს. გიორგი დაუღალავად ებრძოდა სპარსეთის მომხრე თავადებს, ხოლო შაჰის მოსისხლე მტრებს ფარველობდა. ამ ყველაფერსაც არ დაჭერდა და ირანელთა ბატონობისაგან განთავისუფლების მიზნით დიპლომატიური მოლაპარაკება ოსმალეთთან გამართა. მეფე შეეცადა ოსმალთა ჯარის საშუალებით ქართლი სპარსელებისგან ეხსნა. რა თქმა უნდა, ირანის შაჰს სულეიმან პირველს არ მოსწონდა საქართველოში მიმდინარე პროცესები. გიორგის მოღალატე თავადები დაუპირისპირა და ურჩობისთვის ქართლი ჩამოართვა. ამის შემდეგ გიორგი რამდენიმე წლის განმავლობაში პარტიზანულ ომს აწარმოებდა, როგორც სპარსელების, ისე მათი მხარდამჭერების წინააღმდეგ, თუმცა შედეგს ვერ მიაღწია. ქართლის სამეფო ბრძოლის ვილს დაემსგავსა, კიდევ უფრო გავერანდა და დაქვეითდა. ქვეყანაში სისხლის ღრა საუკუნეების განმავლობაში გრძელდებოდა. ამ ეტაპზე საჭირო მხოლოდ მშვიდობა იყო, რათა ბრძოლით დაღლილ სამეფოს და მის მოსახლეობას ამოსუნთქვის საშუალება მისცემოდა. გიორგი იძულებული გახდა ირანში შაჰს ხლებოდა. მან ადვილად აღადგინა ურთიერთობა სეფიანთა ირანის სამეფო კართან, თუმცა უკან საქართველოში დაბრუნება აღარ ეღირსა. ამ დროისთვის ირანში სიტუაცია გართულდა. იმპერიას აღმოსავლეთის მხრიდან თავს ბელუჯები დაესხა. გარდა ამისა, აჯანყდნენ ავღანელებიც. მათი შეკავების უნარი კი ირანის ხელისუფლებას არ გააჩნდა. სწორედ ამ დროს ირანის ახალმა შაჰმა ჰუსეინ პირველმა გადაწყვიტა გამოეყენებინა სიმამაცითა და ამტანობით განთქმული ქართველები. ივანე ჯავახიშვილი თავის ნაშრომში გადმოგვცემს. პრაგის სპარსეთის შაჰები ხშირად თავიანთ სარდლებს არენდობოდნენ ხოლმე. ქართველთა პირიანობა და ფიცკაუტეხლობა კი გამოცდილებით იცოდნენ. ამის გამო ისინი თავიანთი დახლართული სამხედრო საქმეების მოწესრიგებას ქართველ მეფეებს ანდობდნენ ხოლმე. ირანის შაჰმა გიორგი მე-11-ს დაავალა მიეღო მონაწილეობა ავღანელებისა და ბელუჯების წინააღმდეგ ბრძოლაში. სანაცვლოდ კი ქართლის სამეფოს დაბრუნებას დახმირდა. მეფე დათანხმდა შაჰის წინადადებას. გიორგი სათავეში ჩაუდგა 2000 კაციან ქართველთა ლაშქარს. მან თავდაპირველად ბალუჩების წინააღმდეგ გაილაშქრა. ყველა ბრძოლაში დაამარცხა ისინი და საბოლოო გამარჯვებაც მალევე მოიპოვა. ბალუჩების განეიტრალების შემდეგ ჯერი ავღანელებზე დადგა. ავღანელები მაშინდელი სამყაროს ერთ-ერთ ურჩ ხალხად ითვლებოდნენ. ხანაც პირისპირ, ხანაც კი პარტიზანულად მუსხსავლებდნენ ირანელთა ჯარებს. ისინი იდეის, რწმენისა და თავისუფლებისთვის ყველაფერს გაიგებდნენ. მათი დამორჩილება მაშინაც ურთულესი საქმე იყო და დღესაც ასეა. 1703 წელს მეფე გიორგი ქართველთა და სპარსელთა 24000-იანი ლაშქრით ავღანეთში შეიჭრა. მალევე მან მთლიანად განწმინდა რეგიონი მოთარეში ავღანელებისგან. შეიპყრო მათი ბელადი მირვეისი და შაჰის კარზე გაგზავნა ისპაჰანში. ირანის შაჰი კარგად აცნობიერებდა, რომ იმ ძლიერ საფრთხეს, რასაც ავღანელთა აჯანყება ერქვა, ვერავინ გაუმკლავდებოდა მამაცი ქართველი მეფის გარდა. 1703 წელს შაჰმა გიორგის ქართლის მეფობა დაუბრუნა. თუმცა მას ისევ სპარსეთში დატოვებს, გზავნის ავღანეთში და აძლევს ირანის მთავარ სარდლის თანამდებობას. პარალელურად კი ავღანეთის მთავარი პროვინციის ყანდაარის ბეგლარბეგობას, ანუ გუბერნატორობას აბარებს. გიორგის არყოფნაში ქართლის სამეფოს მისი ძმისშვილი ვახტანგ მე-6 მართავს. ვახტანგი აკეთებს უზარმაზარ კულტურულ საქმეს, რომელიც ეპოქალური მნიშვნელობითაა შესული ჩვენი ქვეყნის ისტორიაში. მაგალითად, პირველი ქართული სტამბის დაარსებით, ვეფხისტყაოსანის გამოცემით, ქართლის ცხოვრების შევსება გადამუშავებით,
ვახტანგის გატარებული რეფორმების შედეგად ქვეყანამ მნიშვნელოვანი პროგრესი განიცადა. ამ ყოველივეს განხორციელება შესაძლებელი ხდება იმის ხარჯზე, რომ გიორგი მე-11 ავღანეთში იბრძვის ქართლისთვის. ავღანეთში ომის მთელი სიმძიმე ქართველებს დააწვათ მხრებზე. აჯანყებულთა მეთაური მირვეისი მალევე გათავისუფლდა და პარტიზანული ბრძოლები ისევ განახლდა. მიუხედავად მძიმე კლიმატური პირობებისა და ჯარის სიმცირისა, ქართველები ჩვეულების სამეფო მხნედ და საკუთარ ძალებში დარწმუნებულები მიდიოდნენ საომრად. გიორგი მეფის მხედართმთავრობით ქართველებს არც ერთი მცირე შეტაკება თუ დიდი ბრძოლა არ წაუგიათ. ამის თაობაზე საკმაოდ საინტერესო ცნობები აქვს შემონახული ისტორიკოს სეხნია ჩხეიძეს, რომელიც გიორგი მეფეს თან ახლდა ყანდაარში და თითქმის ყველა ბრძოლაში მონაწილეობდა. მეფე გიორგი მე-11-ს მემატიანე ამ სიტყვებით ახასიათებს: იყო მხნე, ახოვანი, ძლიერი ძალითა და ტანითა, მშვენიერ ჰაეროვანი, პირმხიარული, ენადგბილი, უხვიდა, მრისხანე. გიორგი მეფე სასტიკად უსწორდებოდა ყველა მის მოწინააღმდეგეს. ხშირად, როდესაც ბრძოლის დასრულების შემდეგ ქართველებს აჯანყებულთა მეთაური ჩაუვარდებოდა ტყვედ, მეფის ბრძანებით მას სასტიკად სჭიდნენ. ამას გარდა, ქალაქების აღების შემდეგ გიორგი უფლებას აძლევდა ჯარისკაცებს სურვილისამებრ დაემცირებინათ და დაესაჯათ ადგილობრივი მოსახლეობა. ალბათ სხვაგვარად ვერ დაიმორჩილებდა ავღანელებს. გიორგი მეფეს არაერთხელ ჰქონია შანსი ავღანელებთან კავშირის გაბმის, ალიანსის შექმნის და სავარაუდოდ ირანის იმპერიის დამხობისაც კი. ამის სანაცვლოდ იგი დაუპირისპირდა ავღანელებს და უდიდეს წარმატებას მიაღწია მათთან ბრძოლაში. ირანის არმიაში ქართველების ძალისა და ბრძოლის უნარიანობის მრავალი აღწერილობა გვხვდება. აქედან საყურადღებოა პიეტრო დე ლა ვალეს ჩანაწერი, რომელიც ამბობს: სპარსთა არმიის სიძლიერე ქართველებია, რომლებიც ამ არმიის უდიდეს და უძლიერეს ნაწილს წარმოადგენენ. ქართველების მიერ ბრძოლის ველზე რამდენჯერმე დამარცხებულმა მირვეისმა 1000 გვარ თვალთმაქცობას მიმართა. ბუნებრივია, ავღანელების დამარცხება მხოლოდ ქართულ ლაშქარს შეეძლო გიორგი მეფის სარდლობით. მირვეისმა კარგად იცოდა, რომ გიორგი მეფეს ბრძოლის ველზე ვერ დაამარცხებდა. მან მოახერხა ირანის დიდ მოხელეებთან დამეგობრება და გიორგი მეფესთან ზავსაც კი მიაღწია. 1709 წელს მან ყანდაარის სიახლოვეს რამდენიმე სოფლის აჯანყების ინსცენირება მოაწყო. გიორგი მეფე წამოეგო ანგესზე და აჯანყებულთა დასასჯელად ქართველ და 3000 კაციანი ჯარი გაგზავნა თავისი ძმის ცულის ალექსანდრეს მეთაურობით. თავად კი მირვეისის მიერ მის პატივსაცემად გაშლილ ნადიმზე მცირერიცხოვანი ამალით გაემგზავრა. იმავე დღეს ქართველებს არნახული პატივისცემით მიეგებნენ. გაიმართა დამეგობრების ნადიმი. სუფრის მიმდინარეობისას თითო ქართველ სტუმარს თითო ავღანელი ემსახურებოდა. როდესაც გიორგი მეფის მხლებლები ლხინის შემდეგ ძილს მიეცნენ, დანიშნულ დროს ჩუმნიშანზე მომსახურე ავღანელებმა ზოგმა ხმალი, ზოგმა ხანჯალი და ზოგმაც კეტი და სხვა იარაღი იშიშლა. ქართველთაგან ცოტა გადაურჩა ამ უეცარ თავდასხმას. ნიშანსავე გარედან ავღანელების დიდი ჯგუფი შემოიჭრა და გადარჩენილების ამოხოცვას მიჰყვეს ხელი. ყოველი ისტორიკოსი, ვინც ამ ამბავს აღწერს, ეს იქნებოდა პოლონელი, სპარსელი თუ ქართველი, თანხმდებიან ერთზე. იმ ღამით გიორგის უსაწყლოსი მამაცემ და მოხერხებულობამ უამრავი ავღანელი შეიწირა. შეძრწუნებულმა მირვეისმა, როცა მისი დატყვევების ყველა იმედი დაკარგა, თოფით მოაკვლევინა ქართლის მეფე გიორგი. ასე დასრულდა ქართველთა მეფის თავგადასავალი შორეულ ავღანეთში. ეს არ იყო ქართველების უაზრო სისხლიცხრა, როცა ისინი ირანსა და ავღანეთში იბრძოდნენ. ვახტანგ მე-6 და სულხან საბა ქართლში უდიდეს ეროვნულ საქმეებს აკეთებდნენ. ისეთი კულტურული აყვავების ხანა, როგორიც მე-18 საუკუნის დასაწყისში იყო, გიორგი ბრწყინვალის პერიოდიდან მოყოლებული, აღარ ახსოვდა საქართველოს. გიორგი მეფის გარდაცვალების შემდეგ მორვეისმა მთელი რეგიონი გაათავისუფლა. მომავალში ის უკვე ეროვნულ გმირადაც კი გამოაცხადეს. ხოლო მისმა ვაჟმა კი 10 წლის შემდეგ სპარსეთის იმპერია დაამხო და მისი სახით ახალ ავღანურ დინასტიას დაუდო სათავე.